Мамико, მე ჩემთვისაც რაღაცა ვიპოვე, საპურე იპოვე. კი. მეც. შენც. მე კიდე მთავარი ვიპოვე, რასაც ვეძებდი. შე უნდა ის ბრენდია, როგორც ვთქვი, კარგი უნდა იყოს. შეგლო ვკითხოთ, აბა. სხვადასხვა რეჟიმი აქვს, ანუ რაც ხობ ჩვეულებრივ სტანდარტულ პურს, ფრანგულ პურს, ასევე შეიძლება კექსის გაკეთება, იოგურტის გაკეთება. დულეა. საკმაოდ მარტივია და გაგიმარტივდებათ, იმიტომ რომ ყველაფერი დაპროგრამირებულია მარტივად. წაიგე ხო? ჩემია. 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 წამოდი, მე რა მინდოდა განახე. ფენი გინდა? კი. ხო გაქვს? მე რა ეს მაგარია და აი უბედავს. ემილია, კარგი გიმოვნება გაქვს. დაიწყეთ. ახალი დანები. აბა როგორები? ო, რაღაც კარგი. კარტოფილისთვის თუ რაღაცისთვის, ხო? კარგი, იმედია მეტი არაფერი აღარ გინდა. არა, არა. დავიდით. მოცა? ო, როგორ მეხმარება დანიელა. დანიელა აღარ ჩანს. სად არის დანიელა? აი დანიელა. ჩემი ახალი დამხმარე. ინსტრუქციები მაქვს და ვიცხებთ. თქვენ ამოიგეთ უკვე რაღაცები? აბა. მაგრამ დანიელა არ მოძიოს რომ გავგხსნა. ზომა ისე ნორმალურია რა, თქო როგორ ფიქრო? ვაა! ეგ რა არის, იცი? რო დაიტენოს. როგორ ფიქრო, ბრისკან კეთდება პური? შოკოლადი. აა თქვილი, წყალი, მარილი, შაქარი და აა შაქარი ჩნდა? სხვადასხვა სახის პურის გამოცხობა შეიძლება ძალიან დურნაირია სხვათა შორის. ჩვენ გადავწყვეტთ ფრანგული, ხო? აჰა, French bread. აი ფრანგული უნდა ცადოთ ახლა. კარგი, დავიწყოთ. აბა. ოი. პირველ რიგში აი საფაროთ. აა ეს ამაში უნდა მოვამზადოთ, ხო, ყველაფერი გავამზადოთ. ყველა მე რჩავდოთ. ეს რეები მოყვა კიდე, სომს გააკეთე ესე ლიტრიალი. და მარტივი ცდება ეგე? კი, უბრალოდ უნდა ჩადო. აჰა. და იტრიალებს ეს და გამზადდება. ძივე ხო არ არის? არა. ჩატია, ხო? ავარი აქ არის. პიომ პიომ პი დუბი დუბი დუბი. კილო და 125 გრამი. აჰა. კი, კარგი ზომა უნდა იყოს ეგ, ჩვენ მეტი არ გვინდა. გურები! ანდა პური, სარა პური. ეხლა, ეხლა. ელი! ეხლავე, დავშვიდი, დავშვიდი, ეხლავე იქნება. წყალი 430 მილილიტრი. არა, არა, რა დუდები? აქ პურს ვაკეთებ და მე დუდები ვიბანაობ. მარილი 2 კოვზი. შაქარი 3 კოვზი.
ეგეც პატარა თუ დიდი? პატარა. აი ესეც პატარა, ჰმ. აი მაინც ვერ ხვდები შაქარი რატო პურს. არ ვიცოდი შაქარსაც თუ შეიძლება. შენ ცოდი ემილი? ზეთი სამი კოსი. აი, შეჭა? არა. რატო? შვიდეცი გრამი ფქვილი. დავუმატოთ საფუარა. სოუ! აურიო. ერთათური. ეხლა ეგ უნდა ჩაყაროთ აი აქ. ჩაიტევა. და ამისგან გამოვა პური? ლაუკროს პური, როცა ჩავდებთ აი რაღაც პანკანაში. რომელსაც პირველად ვხედავ. ეხლა ეს უნდა ავიღოთ და წავიღოთ სუპერ მეგა მანქანაში. ავირჩიეთ მეორე, იმიტომ რომ ვაკეთებთ ფრენჩს. ან ფრანგულს. ეხლა უნდა ავირჩიეთ აი ეს წონა, იმიტომ რომ ჩვენ ამ წონას ვაკეთებთ. შეგვიძლია დავაჭიროთ სტარტს და იწყება, ასევე შეგვიძლია, ну, ზუსტად რა დროსაც გინდათ, იმ დროს რომ გამოწყვეს, შეგიძლიათ ეგრეს დავაყენოთ. დაიწყო. გრასაგვარელია. დანიელა, ნახე ტრიოლექსო იქ უკვე. ნახე როგორ ურევს დანი? დედიკო. აუ. სანამ პური გამოცხობა შეიძლებათ მაგავიკეთო? ბევრი ფუნქცია აქვს. შეგიძლია აქ იმღერო. კიდე შეგიძლიათ მაგაიშრო. და კიდე ნახე რა მოყვება. ეს რა არის მართლა ეს ვერ მოგწონს. დიბოზარე. თან აშრობს და ცოტა აი ესეც ხდის თმას. on ასე კი არ იქნება ცოტა ფუფულა იქნება. აჰა, გასაგებია. როგორ მოგწონს ჩემი თმები? ვაუ! რა ეფექტური თმები და? და მურჩა ხო? აჰა. აბა რა გამოვიდა. ნახოთ, ნახოთ. ო, მოგორია. აბა როგორია? ჰმ? ნიქ დავაზობთ. დავსხდით მაგიდასთან, დავჭრათ. და მივირთვათ. დანიელამ ყველაზე კაი ნაწილი აიღო. ეს არის რაც მიდიოდა. მაგარი ბილია და მაგარი ცხელია. ნახე რა მაგარი პური გამოვიდა. არის ბილია. პირველი ნაჭერი ვის? მე. თუ მე? მე. მეორე ნაჭერი ვის? მე. კონ დანიელას არაფრის წასმა არ უნდა ისე გემრიელა ჭამს პურს. მეორე ნაჭერი მე. ცხელი ემილი. ამ ყველაფერს უნდა ჩვენი ახალი დანები. დანები. ოუ, ფერი მაგარია ძა. ყველაფერი ახალი გულ და დანიელა ამბობს, გახსენ ჩემი ახალი თაფლი. ეს რისია? ლეგოს. ეს სხვათა შორის ჩვენ გამოვაცხეთ თეთრი პური. შეიძლება გამოვაცხო რუხი პური, ჩაოლებრივი და რა ვიცი, კიდე იმდენი რაღაც შეიძლება და უნდა ვცადოთ მე აუცილებლად. დანიელა მზადარი. დანი, ჩვენც არ შეგვჭამო შემთხვევით.
აი გემრიელი კადრით, გემშვიდობებით. მოიც ჯერ მე არ გამისინჯავს, როგორ მე. კარგი. 1 2 3. შენი უფრო მაგარია? აი გემრიელი კადრით, გემშვიდობებით და ყველას ვუსურებთ ჯანმრთელობას. კარგი. და ძალიან მალე შევხვდებით.